საღამოშვიდობის ეთერშია ფოკუსი დღის მთავარ თემებს ტაბულას გუნთან ერთად ირაკლი კიკნაველიძე წარმოგიდგენთ. საქართველოში ტურიზმის შემცირებას განაგრძობს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს თებერვლის თვის მაჩვენებლები გამოაქვეყნა. სულ 2015 წლის თებერვალში საქართველოში 290,000 ვიზიტორი შემოვიდა, რაც 2014 წლის იმავე მაჩვენებელზე 1%-ით ნაკლებია. რაც შეეხება იანვარ-თებერვლის მონაკვეთს, ქვეყანაში 600,000 ვიზიტი განხორციელდა, ეს 2%-ით ნაკლებია 2014 წლის მაჩვენებელზე. ტურიზმის ზრდის ტემპის შემცირება შესამჩნევი 2014 წელს გახდა, როდესაც საქართველოში შემოსული უცხოელი ვიზიტორების ზრდის ტემპი 2013 წელთან შედარებით 12-ჯერ შემცირდა. 2015 წლის თებერვალშიც ყველაზე მეტი ვიზიტი კვლავ თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან განხორციელდა. ტურიზმი საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 6-7%-ს ქმნის. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია, რომ ტურისტული ნაკადის ზრდა ქვეყანაში უცხოური ვალუტის შემოდინებას უწყობს ხელს. ლარის გაცვლითი კურსის გაუფასურების დროს ასეთი სავალუტო შემოდინებების არსებობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ეროვნული ვალუტის სტაბილურობაზე დიდი გავლენა აქვს. სამინისტროები კი სავალუტო კრიზისის გამო დაგეგმილი ბიუჯეტის სეკვესტრირებისთვის ემზადებიან. რის შემცირებას აპირებენ ღარიბაშვილის მთავრობის წევრები უცნობია, თუმცა უკვე ითქვა, რომ ხარჯების შემცირება ხელფასებზე არ იმოქმედებს. მთავრობა ბიუჯეტის ხარჯების შემცირებას გეგმავს. ბიუჯეტის სეკვესტრირებული ვარიანტი პარლამენტში უახლოეს მომავალში შევა, თუმცა მინისტრები ჯერ-ჯერობით ვერ აკონკრეტებენ, თუ რა ხარჯების შემცირება იგეგმება. მათი განმარტებით ხარჯების შემცირება ხელფასების, დასაქმებულთა რაოდენობისა და სოციალური ხარჯების შემცირებას არ გამოიწვევს. დღეს ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმაც გააკეთა. იუსტიციის სამინისტრო ეგრეთ წოდებული ქამრების შემოჭერასთან დაკავშირებულ გეგმას ორ კვირაში წარადგენს. მინისტრის თქმით, ხარჯები იმ პროექტებს დააკლდება, რომლებსაც ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის შედეგი არ მოაქვს. ხარჯები შეუმცირდება შინაგან საქმეთა სამინისტროსაც, თუმცა ვერც ვახტანგ გომელაური აკონკრეტებს ამ ეტაპზე დეტალებს. ზუსტად ვერ გეტყვით, ეს თემაში ვერ შევიყვანო საზოგადოებამდე, მუშაობენ შესაბამისი სამსახურები, დეპარტამენტები, აუცილებლად გაცნობენ, თუ სამეგრელს გააწყვეტელებას, თუ რომელ კუთხეში შემოხდება ფინანსების შემცირება, გაცნობთ აუცილებლად. ჯერ გააწყვეტელები არ გვაქვს ზუსტად, როგორ ითქვა, რომ ამას შევამცირებთ, ან იმას შევამცირებთ. სპეციფიკურია პოლიცია მოიხსენებათ და აი ყველაფერი აისახება ძალიან მტკივნეულად შემცირება ამა თუ იმ თქვა დანაყოფისთვის. ეს იქნება იმ ხარჯების შემცირება, რომელიც არჩება ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. ჩვენ იუსტიციის სამინისტროში უფრო სწრაფად დავხარჯავთ იმ თანხებს, რომელიც ეხება მშენებლობებს, იმიტომ რომ ეს ის თანხაა, რომელსაც ხედავთ, რომ ილექება ეკონომიკაში და ეხმარება ეკონომიკის დას. ყველა ის ხარჯი, რომელიც ეკონომიკის დაზე არ მუშაობს, იქნება შემცირებული. გეგმას დავდებთ ორ კვირაში. თავის მხრივ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის სამჯდომარე ამბობს, რომ სოციალური პროექტების დაფინანსება არ შემცირდება. მე მინდა სრული პასუხისმგებლად განაცხადო, რომ ეს შემცირება, ანუ ბიუჯეტის კორექტირება არ შეეხება ჯანდაცვის პროგრამებს, არც სოციალურ პროგრამებს, ისე რომ ეს მიმართულება შეუფერხებლად გაგრძელდება, თუმცა გამომდინარე არსებული სავალუტო კრიზისიდან რაც ფიქრობ, რომ დასტაბილურდება და ამის ნიშნები უკვე გამოჩნდა, შეიძლება საჭირო გახდეს კორექტირება ბიუჯეტის. ოპოზიციის წევრების თქმით კი ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება პრობლემების მოსაგვარებლად საკმარისი არ იქნება და მართალ გუნდს ქამრების შემოჭერა სხვა მიმართულებითაც მოუწევს. უარი უნდა უთხრან საკუთარ ნათესავებს, ახლობლებს და მეგობრებს, რომლებიც დაასაქმეს ამ ახალ სტრუქტურებში და მათი სამსახურიდან გათავისუფლება მოუწევთ. ისასაც ის ინსტიტუტები დახარკონ, თითქოს ეს არის რაღაც კრიზისიდან გამოსვლის გეგმა, ესეც ნამდვილად არ არის, ამას არანაირი შეხება არ აქვს იმასთან, რომ ქვეყნაში გაუმჯობესდეს ეკონომიკური მდგომარეობა. ამას შეიძლება გაცილებით უფრო რადიკალური ნაბიჯები. მე ჯუმაქ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლოა ჩვენ გქონდეს არასწორ გათვლებთან საქმე, რომელიც შემდგომში კიდევ ახალ კორექტირებასთან შეიძლება მოგვიყვანოს. ამიტომ თვლით და ჩვენ ყოველთვის საუბრობდით და ვამბობდით, როდესაც ხელისუფლება საუბრობს რაღაცა კონკრეტულ მოქმედებებზე და ის კარგია, რომ საუბრობს, განისაზღვროს კონკრეტული პასუხისგებელი პირები, თუ ვინ არიან ამ გათვლებზე პასუხისგებლები და ვინ არიან იმ მოქმედებებზე, რაც მათ აქვთ დაგეგმილი პასუხისგებლები და ვინ და როდი შეასრულებს ამ ყველაფერს. მთავრობის ხარჯების შემცირების პოლიტიკის შესახებ პირველი განცხადება ეკონომიკის მინისტრმა ცოტა ხნის წინ გააკეთა. გიორგი კვირიკაშვილმა თებერვალში ხარჯების 12%-ით შემცირების აუცილებლობა ლარის კურსის 12%-იანი დევალვაციით ახსნა, თუმცა ამ განცხადების შემდეგ ლარი კიდევ გაუფასურდა. გრასის ეკონომისტის ბესონ ამჩავაძის შეფასებით ხარჯები 12%-ზე მეტად უნდა შეიკვეცოს. ეკონომისტები ასევე ბიუჯეტის არათანაბარ ხარჯვაზეც აკეთებენ აქცენტს, რადგანაც 2013 და 2014 წლებში მთავრობამ წლის ბოლო კვარტალში
ფონდში ბიუჯეტის შესრულების მიზნით ხარჯვა გაზარდა. ჭარბი რაოდენობით ფულის მიწოდებამ კი ლარის გაუფასურება გამოიწვია. ციფრი 12% მოვიდა იქე და როგორც ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ დაახლოებით ამ დონით არის ლარი გაუფასურებულიო. შეიძლება იმ დროისთვის მართლა ესე იყო, მაგრამ დღეს უკვე 20%-ით არის ლარი გაუფასურებული, თუ ამას უსადაგებენ უნდა შემცირდეს ადმინისტრაციული ხარჯები 20%-ით, ეს შეიძლება იყოს სადღაც 400 მილიონ ლარზე ცოტათი მეტი, თუ 12%-ით იქნება ეს დაახლოებით 280 მილიონი, მაგრამ ჩვენი მიზანი უნდა იყოს არამხოლოდ ხარჯების შემცირება, რაღაც მოცულობა ჯამში უნდა იყოს ბიუჯეტის დეფიციტის მოცულობის შემცირება. საქართველოს ინფრასტრუქტურული პროექტების ინიციატივის თავმჯდომარის ლევან კალანდაძის შეფასებით, ბიუჯეტის ხარჯების შემცირება საქართველოს ეკონომიკაზე დადებით ეფექტს იქონიებს. ლევან კალანდაძე პრივატიზაციის შესახებ მთავრობის ინიციატივასაც მიესალმება, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ მხოლოდ ყველაზე მსხვილი ობიექტების გასხვისება შეუძლია მდგომარეობის გამოსწორება. ახელისუფლებამ უბრალოდ უფრო მეტად კარდინალური ცვლილებების და კარდინალური ნაბიჯების გადადგმის კუთხით უნდა იფიქროს. მხედველობაში მაქვს ის, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ფიქრი სოციალური ტვირთის შემცირებაზე ბიუჯეტში და ეგრეთ წოდებული საყოველთაობის პრინციპი უფრო მიზნობრივი და შედეგზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის პრიორიტეტად გამოკვეთაში უნდა გამოიხატებოდეს. საჯარო დისკუსია, საჯარო ჯელობა ისეთი ტიპის სახელმწიფო აქტივების პრივატიზაციაზე, როგორიც არის მაგალითად რკინიგზა. ამ თემაზე ჩვენ საუბარი უნდა გავხსნათ, რადგან მხოლოდ მსხვილი საინვესტიციო პროექტების რეალური პრივატიზაცია მოგვცემს საბოლოო ჯამში საინვესტიციო გარემოს გაჯანსაღების. როდის წარუდგენენ პარლამენტს 2015 წლის ბიუჯეტის კორექტირებულ ვარიანტს, ამ დრომდე უცნობია, თუმცა ცნობილია, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გადა იქედება და ის ნასვა 5%-ისა 2% იქნება. ამ დროისთვის კი ეროვნული ვალუტა გამყარებას განაგრძობს. 3 მარტის მონაცემებით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 14 თეთრი ღირს, ხოლო სავალუტო ჯიხურებში მისი ფასი რამდენიმე თეთრით ნაკლებია. ყაზტრანსგაზ-თბილისი კომერციული აბონენტებისთვის ბუნებრივი აირის ტარიფს არ ზრდის. ამის შესახებ კომპანიამ განცხადება ინტერპრეს ნიუსის მეშვეობით გაავრცელა. განცხადებაში ნათქვამია, რომ შპს ყაზტრანსგაზ-თბილისის არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლებისთვის მისაწოდებული ბუნებრივი გაზის ფასი არ იცვლება და ძალაში რჩება 2015 წლის 1 მარტამდე მოქმედი ტარიფი. ყაზტრანსგაზ-თბილისი კომერციული აბონენტებისთვის ბუნებრივი აირის ტარიფს კუბურ მეტრზე 75 თეთრიდან 90 თეთრამდე ზრდიდა. აქამდე კომპანიის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ლარის გაცვლითი კურსის გაუფასურების გამო ტარიფიც უნდა გაზრდილიყო, რადგანაც კომპანია ბუნებრივ აირს უცხოურ ვალუტაში ყიდულობს. ყაზტრანსგაზის განცხადების შემდეგ მთავრობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ მათ კომპანიასთან მოლაპარაკებების შედეგად შეთანხმებას მიაღწიეს, რომ პურის საცხოვებს ტარიფი არ გაეზრდებოდათ. საქართველოში ბუნებრივი აირის იმპორტირება სოკარ გაზი აწარმოებს. მთავრობის წარმომადგენლებმა მოლაპარაკებები მათთანაც გამართეს, თუმცა მოლაპარაკებების დეტალები მედიისთვის უცნობია. არასაპარლამენტო ოპოზიცია ხვალ საქართველოს ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან აქციას გამართავს. აქციის მონაწილეები 7 საათზე რესპუბლიკის მოედანთან შეკრებას და ავტოკოლონით ივანიშვილის რეზიდენციასთან მსვლელობას გეგმავენ. აქციის ორგანიზატორები პოლიტიკური პარტიები თავისუფალი საქართველო, რეფორმატორები და ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობაა. პარტიების წევრების თქმით, მათი მთავარი მოთხოვნა წინასაარჩევნო დაპირებების შესრულება და ამ საკითხზე მთავრობასთან დიალოგია. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ხელისუფლებამ დაიწყოს წინასაარჩევნო დაპირებების შესრულება და ჩვენ ვითხოვთ ამ საკითხთან დაკავშირებით დიალოგს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებასთან. სამწუხაროდ, ბოლო 2-3 წელია, 1 ოქტომბრის შემდგომ ჩვენ უყურებთ ორ მარგინალურ ჯგუფს, ორ რადიკალურ ჯგუფს შორის აბსოლუტურად არა კონსტრუქციულ, დესტრუქციულ დაპირისპირებას. ხელისუფლებაში მაქვს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ორივე მათგანი დღეს არის პრობლემა ქართული პოლიტიკისათვის და ქართული სახელმწიფოსათვის. ვიღეთ გადაწყვეტილება, რომ ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური და მძიმე სოციალური გაუარესებული მდგომარეობის გათვალისწინებით ქონოდა კონსტრუქციული დიალოგი თქვენ ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლებთან. სამწუხაროდ ეს არ შედგა. ჩვენ ნახეთ ალბათ ჩვენი მოწოდება ბატონო დარხადურთან შეხვედრასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ მათ არ იყო თემის ნება შეხვედროდან თავიანთ მოსახლეობას, შეხვედროდან ოპოზიციური პარტიის ლიდერებს. ვიღეთ გადაწყვეტილება ყოველეზე ვანიშვილი და გამომდინარე ვესაუბროთ თავად ბიძინა ივანიშვილს და იგი
უფრო ჩემი კოლეგები ბრძანებენ, მოთხოვოთ იმ კონკრეტული დაპირებების შესრულება, რომლის გარეშე ჩვენი ქვეყანა კიდევ უფრო უმწვავეს ფორმას მიიღებს, როგორც ეკონომიკურ ნაწილში, ასევე პოლიტიკური კრიზისის ნაწილში. თუ ეს დაპირებები შესრულდებოდა და ეს ფული ჩაიდებოდა, ინვესტირება მოხდებოდა ქართულ ეკონომიკაში, მაშინ გასაკვირველია, დღევანდელი სიტუაცია და დღევანდელი კრიზისი ნამდვილად არ იქნებოდა. ამიტომ ბიზნესმენებმა შეასრულოს თავის დაპირება და ქართველი ხალხი არის სწორედ ის ადამიანები, ვინც იცხოვს ამ დაპირებების შესრულებას. სხვაგვარად მისი ადგილი კიდევ ამბობ, მაშინ პოლიტიკაში აღარც პოლიტიკაში აღარ არის. მით უმეტეს ბიზნესში ბიზნესმენის სიტყვა ნიშნავს იმას, რომ ეს სიტყვა არის ბეჯეტი. ეს სიტყვა არის შესრულება. მან გადააგდო ქართველი ხალხი. ამიტომ მივდივართ მასთან, რომ ელემენტარულად მოვითხოვოთ ის, რაც ის შეპირდა, შეასრულებს თუ არ ამ დაპირებებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ის ასფალტის ქარხნები მოინახულეს, რომლებმაც მუშაობა შეაჩერეს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის ნიკა მელიას თქმით, ამ ქარხნებში მუშაობა ხელისუფლების უნიათობის გამო შეჩერდა. ის დედაქალაქის ხელისუფლებას რეალური საქმით დაკავებისკენ მოუწოდებს. თბილისში და მის გარშემო 10-მდე ასფალტის ქარხანაა და ყველა მათგანი ხელისუფლების უნიათობის გამო სამწუხაროდ არის გაჩერებული და შესაბამისად შეჩერებულია თბილისში გზების რეაბილიტაციო სამუშაოები. ამინდი არის არაჩვეულებრივი, არც ყინვა, არც ნალექია, მაშინ როდესაც საგზაო სამუშაოები უნდა მიმდინარეობდეს და შეკვეთეს ვერ უნდა აუდიოდნენ ეს ქარხნები, ჩვენ ვხედავთ, რომ მერია იმდენად უუნაროა, რომ ყველა ქარხანა არის გაჩერებული. ამიტომ მოუწოდებთ დედაქალაქის ხელმძღვანელობას რეალური საქმით დაკავდნენ, მათი უუნაროა უკვე ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. დავით ნარმანიას და ქართული ოცნების უნიათობით დედაქალაქში მთლიანად შეჩერებულია ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რის გამოც გაჩერებულია, ვხედავთ, ასფალტის ქარხნები, კომპანიები კარგავენ შემოსავალს, ხოლო ადამიანები სამუშაო ადგილებს, ასე რომ მოუწოდებთ დავით ნარმანიას ნაცვლად საკუთარი მოადგილის ალექსანდრე მარგიშვილის დასაქმებისთვის 2 მილიონი ლარის ბიუჯეტიდან გამოყოფისა რეალურად იზრუნოს მეწარმეობის განვითარებაზე და იზრუნოს, რომ მსგავსი კომპანიები არ იყვნენ გაჩერებული და მუშაობდნენ. ნატოს წევრობის მსურველ ქვეყნებს უარი უნდა ეთქვას, რადგან ნატო ამ ეტაპზე არ უნდა გაფართოვდეს. ეს საფრანგეთის პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა ნატოს გენერალურ მდივანთან იენს სტოლტენბერგთან შეხვედრისას განაცხადა. მისი თქმით, ეს საფრანგეთის პოზიცია. ამ მომენტისთვის იმ ქვეყნებთან მიმართებაში, რომლებსაც სურთ ნატოში გაწევრიანება, საფრანგეთი ისეთ პოზიციაზე დგას, რომელიც გულისხმობს, რომ ყველა განაცხადს უარი უნდა ეთქვას, რადგან ჩვენ ფიქრობთ, რომ ნატო ამ ეტაპზე არ უნდა გაფართოვდეს. მოსკოვში ბორის ნემცოვი დაკრძალეს. ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი სახაროვის ცენტრიდან გამოასვენეს. მისთვის პატივის მისაგებად ათასობით ადამიანი შეიკრიბა. ბევრი დიპლომატი სწორედ დაკრძალვის დღისთვის ჩაფრინდა რუსეთის დედაქალაქში. ნემცოვის მკვლელობა რუსეთში არსებულ მძიმე სიტუაციას დაუკავშირა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა. მოკლული რუსი ოპოზიციონერი ბორის ნემცოვი მოსკოვის ტროეკუროვის სასაფლაოზე დაკრძალეს. მისი ცხედარი სახაროვის ცენტრიდან მისმა ახლობლებმა და მოქალაქეებმა გამოაცილეს. მანამდე ბორის ნემცოვის ახლობლებმა, ოპოზიციის და საზოგადოების წარმომადგენლებმა მას პატივი მიაგეს. დილიდან სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობდა. სახაროვის ცენტრთან პანაშვიდზე მისულებს საკმაოდ გრძელ რიგში დგომა მოუხდათ. ის ყოველთვის ამბობდა, რომ ბედნიერების ფორმულაა თავისუფლება, ჯანმრთელობა და კეთილდღეობა. ამბობდა, თანმიმდევრობა ნუაგერევა, თავისუფლება ყველაზე მნიშვნელოვანია. მისი სიკვდილი ჩემთვის დიდი დანაკარგია, თავისუფლების დაფასება მან მასწავლა. მისმა სიკვდილმა გამაოგნა, ასე თავი იშვიათად მიგრძნია. თავზარდაცემული ვარ, ეს დიდი დანაკარგია, მაგრამ ჩემი აზრით, ეს სიკვდილი ჩვენ კიდევ უფრო გაგვაერთიანებს. Да, конечно, это потеря. Боль. ჩვენ ახლა ტკივილს გვგრძნობთ. დავკარგეთ ადამიანი, რომელიც პროტესტის სული და გული იყო. იყო ჭკვიანი პოლიტიკოსი და ადამიანი. გუშინ ცნობილი გახდა, რომ დაკრძალვას არც პრეზიდენტი პუტინი, არც პრემიერი მედვედევი და დუმის სპიკერი დაესწრებიან. დაკრძალვას ესწრებიან დასავლელი დიპლომატები. ბევრი ამისთვის საგანგებოდ უცხოეთიდან ჩამოვიდა. დღეს ცნობილი გახდა, რომ რუსეთის ხელისუფლებამ ქვეყანაში არ შემოუშვა პოლონეთის სენატის სპიკერი ბოგდან ბორუსევიჩი და ევროპარლამენტის ლატვიელი დეპუტატი სანდრა კალნიეტე, რომლებიც ნემცოვის დაკრძალვაზე მიემგზავრებოდნენ. ამის გამო ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პრესმდივანმა დღეს პროტესტი გამოთქვა. გუშინ მოსკოვიდან კიევში მკვლელობის ერთადერთი მოწმე ბორის ნემცოვის მეგობარი, უკრაინის მოქალაქე ანა დურიცკაია გაემგზავრა. თავად დურიცკაია აცხადებდა, რომ იგი ფაქტობრივ შინა პატიმრობაში ყავდათ და ქვეყნის დატოვების უფლებას არ აძლევდნენ. თუმცა საგამოძიებო კომიტეტმა ეს ინფორმაცია უარყო. დურიცკაიას ადვოკატი აცხადებს, რომ მან გამოძიებასთან შემდგომი თანამშრომლობის პირობა დადო. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა როიტერისთვის მიცემულ ინტერვიუში ხაზი გაუსვა ბორის ნემცოვის მკვლელობის სრული გამოძიების აუცილებლობას. ბარაკ ობამას განცხადებით, ეს მკვლელობა რუსეთში სიტუაციის გაუარესებაზე მეტყველებს.
ეს არის იმ კლიმატის ინდიკატორი, რომლის პირობებში რუსეთში სამოქალაქო საზოგადოება დამოუკიდებელი ჟურნალისტები. ბლოგერები გრძნობენ, რომ მათ სულ უფრო მეტი საფრთხე ემუქრება და უფრო მეტად შეზღუდულები არიან. სულ უფრო ხშირად ერთადერთი ინფორმაცია, რომლის მიღებაც საზოგადოება შეუძლია, სახელმწიფოს მიერ კონტროლირებადი მედიაა. ეს პრობლემაა და ვფიქრობ, ეს არის ის, რამაც საშუალება მისცა რუსეთს განეხორციელებინა აგრესია უკრაინის წინააღმდეგ. ამ მომენტისთვის არ ვიცი ზუსტად რა მოხდა, მაგრამ ვიცი, რომ პრესის და შეკრების თავის უფლება. ძირითადი სამოქალაქო უფლებები რუსეთში არის გაცილებით ცუდმდგომარეობაში, ვიდრე 4-5-10 წლის წინ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა კი დასავლელ ლიდერებს მოუწოდა ნემცოვის მკვლელობა რუსეთის წინააღმდეგ ბრალდებებისთვის არ გამოიყენონ. კრეხელობაა, როდესაც ასეთი ტრაგედიების დროს, როგორიცაა ბორის ნემცოვის მკვლელობა, ცდილობენ საკუთარ თავზე აიღონ გამოძიების და სასამართლოს ფუნქციები და სრულიად პოლიტიზირებული, დაუსაბუთებელი და პროვოკაციული ინტერპრეტაციები გააკეთონ. რუსული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი ბორის ნემცოვი 27 თებერვალს გვიან საღამოს მოსკოვის ცენტრში კრემლის მახლობლად ცეცხლასროლი იარაღიდან რამდენიმე გასროლით მოკლეს. გამოძიებას შესაძლო ეჭვმიტანილები ამ დრომდე არ დაუსახელებია. ფოკუსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. უკრაინაში კრიზისი გრძელდება, რის გამოც ეგრეთ წოდებული ნორმანდიის 4-ეულის ხელწერტილებში დამკვირვებლების განლაგებაზე შეთანხმდა. ეუთოს წარმომადგენლები მინსკის შეთანხმების აღსრულების შესახებ ყოველდღიურად გამოაქვეყნებენ დასკვნას. ნორმანდიის 4-ეული კონფლიქტის ზონის ცხელწერტილებში ეუთოს დამკვირვებელთა განლაგებაზე შეთანხმდა. სატელეფონო საუბრისას უკრაინის, რუსეთის, საფრანგეთის პრეზიდენტებმა და გერმანიის კანცლერმა გადაწყვიტეს, რომ დამკვირვებლები 10 ადგილას იქნებიან მივლენილი, სადაც ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ყველაზე ხშირად ირღვევა. ეუთოს დამკვირვებლები ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დათვის შესახებ ყოველდღიურ ანგარიშს გამოაქვეყნებენ. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესრულებისკენ მოუწოდეს მხარეებს საფრანგეთის პრეზიდენტმა და ნატოს გენერალურმა დივანმა პარიზში გამართულ შეხვედრაზე. საფრანგეთის პოზიცია იმაში მდგომარეობს, რომ მინსკის შეთანხმება სრული მოცულობით დაუყოვნებლივ უნდა შესრულდეს. არ არსებობს არანაირი გამონაკლისი, ცეცხლის შეწყვეტა და მძიმე შეიარაღების გაყვანა აუცილებელია. მივესალმები ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას. ზავით ძალიან მყიფია, მაგრამ როგორც ჩანს, ჯერ-ჯერობით პირობები საერთო ჯამში სრულდება. ძალიან მნიშვნელოვანია შეწყვეტს ცეცხლი და უკრაინაში კრიზისის დარეგულირების მყარი საფუძველი შეიქმნას. უკრაინის პრეზიდენტმა ხელი მოაწერა ბრძანებულებას საკონსტიტუციო რეფორმისთვის კომისიის შექმნის შესახებ, რასაც მინსკის შეთანხმება ითვალისწინებს. Для того, чтобы объединить. Ам реформистვის უმაღლეს რადაში სუმცირე 300 ხმა დაგჭირდება. ეს აუცილებელია იმისთვის, რომ პოლიტიკოსებმა შეასრულონ თავისი ვალდებულებები და მეც, როგორც პრეზიდენტმა, შევასრულოთ ჩემი დაპირებები ხელისუფლების დეცენტრალიზაციისა და ძალაუფლების ადგილებზე ადგილობრივი თემებისთვის გადაცემის თაობაზე. მეორე მხრივ, ჩვენ ვალდებულები ვართ შევინარჩუნოთ უკრაინის მთლიანობა და არ დაუტოვოთ არანაირი შანსი მათ, ვინც მოითხოვს ეგრეთ წოდებულ ფედერალიზაციას, სინამდვილეში კი უკრაინის დაყოფას. თუ ამისთვის საჭიროა რეფერენდუმი უკრაინელი ხალხის და მეც, როგორც პრეზიდენტი, ამისთვის მზადვართ. ფედერალიზაცია ანასპრავდი. გამემ ანტიტერორისტული ოპერაციის ზონაში შედარებით მშვიდად ჩაიარა. ოპერაციის შტაბის ცნობით სეპარატისტებმა ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი 6 ჯერ დაარღვიეს, ძირითადად დონეცკის მიდამოებში. სამხედროების მტკიცებით ცეცხლს ძირითადად უკონტროლო ბანდფორმირებები ხსნიან. ჟენევაში გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს სესიაზე თამარ ბერუჩაშვილმა საქართველოსა და უკრაინის მიმართ რუსეთის აგრესიაზე ისაუბრა. საგარეო საქმეთა მინისტრმა ყურადღება საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანის უფლებების დარღვევებზეც გაამახვილა და თქვა, რომ მდგომარეობას რუსეთის მიერ სოხუმსა და ცხინვალთან ხელშეკრულების გაფორმება ამძიმებს. Russia's aggression against Ukraine. რუსეთის აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ, ყირიმის ანექსიას და აღმოსავლეთ რეგიონების დესტაბილიზაციას საერთაშორისო საზოგადოებისგან სათანადო პასუხი უნდა მოჰყვეს. უკრაინა ერთი ცალკეული შემთხვევა არ არის. ის რუსეთის მიერ გავლენის სფეროს გაფართოების მცდელობაა. რუსეთი ერებს უზღუდავს სუვერენულ უფლებას, აირჩიონ საკუთარი მომავალი. ასეთი პოლიტიკის ნათელი მაგალითია 2008 წლის სამხედრო აგრესია საქართველოს მიმართ და ქვეყნის ტერიტორიის 20% ოკუპაცია. რუსეთი დღემდე არ გვაქვს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას, რომელიც 7 წლის წინ ევროკავშირის შუამავლობით გაფორმდა.
საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ამერიკის შეერთებულ შტატებშია. ვაშინგტონში ჯორჯთაუნის უნივერსიტეტში შეხვედრისას მან საქართველოს შექმნილ პოლიტიკურ კლიმატზე ისაუბრა. კითხვები ძირითადად ბიძინა ივანიშვილის ფიგურას ეხებოდა. უსუფაშვილმა ყოფილი პრემიერის გავლენა არ უარყო. ამერიკაში ოფიციალური ვიზიტით მყოფმა პარლამენტის თავმჯდომარემ ჯორჯთაუნის უნივერსიტეტში შეხვედრა გამართა და კითხვებს უპასუხა. საუბრის მთავარი თემა ბიძინა ივანიშვილის მიერ მოქმედ ხელისუფლებაზე გავლენა და ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა იყო. დავით უსუფაშვილის თქმით, ივანიშვილმა ადრე დატოვა პოლიტიკა, მაგრამ მისი გავლენა არ გამქრალა. We believe that in this difficult. ბატონმა ივანიშვილმა უჩვეულო გზა განვლო ქართულ პოლიტიკაში მოსვლისას. ის ქართულ პოლიტიკურ სცენაზე არ საიდან გაჩნდა. აქ ყოფი ქართველები დამეთანხმებიან, რომ მისი სურათიც არავის ჰქონდა ნანახი. ის გამოჩნდა და თქვა ერთი წინადადება: მე ჩამოვაყალიბე პოლიტიკურ პარტიას, მოვიგებ არჩევნებს და გავხდები პრემიერ-მინისტრი. შემდეგ მან ღია წერილი გამოაქვეყნა და თქვა, რომ ამ ყველაფრის შესრულების მერე ის დაუბრუნდებოდა თავის ცხოვრებას. სამწუხაროდ ასეც მოიქცა. მე და მისი პოლიტიკური გუნდი ვცდილობდით გვერწმუნებინა, რომ ძალიან ადრე იყო მისი წასვლა. ის დაახლოებით კიდევ ერთი წელი დარჩა. შემდეგ კი დაპირება შეასრულა და წავიდა. მისი გავლენა ისევ არსებობს და მე არ ვაპირებ არავის დარწმუნებას, რომ ეს ასე არ არის. უცხოელი სტუმრები, როდესაც ჩამოდიან საქართველოში, მათ მასთან შეხვედრა სურთ, ვინაიდან ის გავლენიანი მოქალაქეა. ბიძინა ივანიშვილს აქვს უფრო მეტი გავლენა პოლიტიკაზე, ვიდრე სხვა საქართველოს მოქალაქეებს, 200 ან 1000 მოქალაქეს ერთად აღებულს. ვინაიდან მან ჩამოაყალიბა პარტია, რომელიც ახლა ხელისუფლებაშია. ჩვენს რესპუბლიკურ პარტიას 9 მანდატი აქვს პარლამენტში. ჩვენ ვართ კოალიციის წევრები და კოალიცია ქართულ ოცნებას აქვს 59 მანდატი. დიახ, ამ ადამიანმა გააერთიანა ეს ხალხი, რომლებიც საკუთარი მიმართულების სპეციალისტები იყვნენ. ზოგი მარტგანი დიპლომატი, ზოგი პოლიტიკოსი, ზოგი სპორტსმენი იყო და ასე შემდეგ. მან დააკავშირა ეს ხალხი ერთმანეთს. სწორედ ამიტომ თქვი, რომ მე მას ვეუბნებოდი, არ დაეტოვებინა ხელისუფლება, რათა დაესრულებინა პოლიტიკური ძალის შექმნა. სამწუხაროდ მან ადრე დატოვა ხელისუფლება, მაგრამ ის, რომ მან ხელისუფლება დატოვა, არ ნიშნავს, რომ მისი გავლენა მაშინვე გაქრა. გავლენა ისევ არსებობს. დავით უსუფაშვილმა უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზეც ისაუბრა. მისი თქმით, ის, რაც უკრაინაში ხდება, რუსული ოკუპაციის გაგრძელებაა და ამ საკითხზე მართველ გუნდს ერთიანი პოზიცია აქვს. პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით, უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე საქართველოს საკითხის წინ წამოწევა უზნეობა იქნებოდა. ეს იქნებოდა ჩემი აზრით ადამიანური და პოლიტიკური უზნეობა, რომ ჩვენ ქართველებს გვეთქვა ამერიკელებისთვის, რომ დღეს ჯერ საქართველოს პრობლემები განიხილეს და მერე უკრაინის, რომ დღეს საქართველოს შეიტანეთ დღის ეს რიგში თინკ-ტენკების და კონგრესის კომიტეტების და სხვისი პირველ რიგში და მერე უკრაინა. ეს იქნებოდა პოლიტიკური უზნეობა და თუ ვინმე ამას ელის, მე ამის გამკეთებელი არ ვარ. იმიტომ რომ დიახ, დღეს უკრაინაში იხოცება ხალხი. დიახ, დღეს უკრაინაშია ომი. დიახ, დღეს საქართველო ეხმარება უკრაინას. და ჩვენ ვინმეს ვთხოვოთ, რომ უკრაინა გვერდზე გაწიეთ და საქართველოს ელაპარაკეთო, ამას არ გავაკეთებთ. დავით უსუფაშვილმა ლარის გაუფასურებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მოვლენების მსგავსი განვითარებისთვის მთავრობა მზად არ იყო. კვირის ბოლოს იმ პირთა ვინაობა გახდება ცნობილი, ვინც პარლამენტში კომიტეტების თავმჯდომარეების ვაკანტურ ადგილებს დაიკავებს. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა და წესების თავმჯდომარის გიორგი კახიანის ვარაუდით, კანდიდატების ვინაობა შაბათს პარტიის პოლიტსაბჭოს ხდომაზე გახდება ცნობილი, მაგრამ დეკი კომიტეტებს თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლები ხელმძღვანელობდნენ. გადაწყვეტილების მიღება კონკრეტულ ასე ვთქვათ კანდიდატებთან დაკავშირებით მოხდება უკვე პოლიტსაბჭოს ხდომაზე, მოგეხსენებათ, ეს არის ფრაქციათა ასე ვთქვათ ლიდერების შეკრება, სადაც აი ესეთ ასე ვთქვათ მნიშვნელოვან საკითხებზე როგორც წესი ხდება საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. შაბათს და მე ვფიქრობ ამ საკითხების გარშემო იქნება მსჯელობა პერსონიფიცირებისაგან. მე თავშევიკავ უბრალოდ ჩემ დამოკიდებულებას ვიტყვი, რომ კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობა, ეს არის საკმაოდ საპასუხისგებლო და მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პოსტი და ის უნდა იყოს ძალიან ისეთ მკაცრი კრიტერიუმებით შეფასებული, თუ რომელი ვთქვათ პოლიტიკური ფიგურა დაიკავებს ამ ადგილს. თბილისის მერიის ზედამხედველობის სამსახურის უფროს კორუფციაში ადანაშაულებენ. ორი არასამთავრობო ორგანიზაცია გეგი ნიჟარაძეს არაკანონიერად აშენებული კაფე-ბარის მფარველობაში სდებს ბრალს. ბრალდებებისთვის ჯერ არ უპასუხიათ თბილისის მერიაში.
არასამთავრობო ორგანიზაციების სამოქალაქო მონიტორინგის ცენტრი და მედიატორი თბილისის მერიის ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელს გეგი ნიჟარაძეს კორუფციაში ადანაშაულებენ. საქმე ეხება გლდანში ხიზანიშვილის ქუჩაზე არსებულ კაფებარს, რომელიც ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით სახელმწიფოს კუთვნილ ფართობზე უკანონო დაშენდა. მედიატორის დამფუძნებელი ლევან ხაბეიშვილი აცხადებს, რომ თბილისის მერიაში ხელმძღვანელობის შეცვლამდე 2014 წლის ივლისში ობიექტის მეპატრონეს შესაბამისი გაფრთხილება გაეგზავნა და საქმის წარმოება დაიწყო. თუმცა გეგი ნიჟარაძის დანიშნვის შემდეგ სამართლებრივი წარმოება შეწყდა. სამოქალაქო მონიტორინგის ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი ხაბურზანია კი აღნიშნავს, რომ მას შემდეგ, რაც საკითხით არასამთავრობო ორგანიზაციები დაინტერესდნენ და მერიის ზედამხედველობის სამსახურს მიაწოდეს ინფორმაცია, ერთ თვეში ობიექტის დემონტაჟი მოხდა. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ იკვეთება ორი დანაშაული: სამსახურებრივი გულგრილობა და სავარაუდო კორუფციული გარიგება. ეს არ არის ისეთი უბრალო ტერიტორია, გდანში ხიზანიშვილის ქუჩა არის ცენტრალური ქუჩა, მით უმეტეს 178 კვადრატული არ გახლავთ, 2 3 4 კვადრატული არც პატარა ფარეხი არ იდგა იქ ამ ბუტკა, აქ იყო დიდი ლუდის ბარი, რომელზეც 7 თვის განმავლობაში კონკრეტული ინდმეწარმე ღებულობდა კონკრეტულ შემოსავალს სახელმწიფო მიწის ნაკვეთიდან. ამაზე მათ ინფორმაცია ჰქონდათ, რაც ხემძღვანელთან ლუდის ბარის მეპატრონესთან, ანუ საუბრისას დასტურდება და ეს ჩანაწერი გვაქვს. სასახად გვაქვს სავარაუდო კორუფციასთან საქმე ან პირად ინტერესებთან ბატონი გეგი ნიჟარაძის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის უფროსის, რადგან ჩვენ ინფორმაციით ეს ობიექტი 7 თვის განმავლობაში იდგა ამ ტერიტორიაზე, სახელმწიფო ტერიტორიაზე, რომელზეც არ განხორციელდება არანაირი საქმის წარმოება, არ დაუწყია შესაბამის სამსახურს. ეს დასტურდება იმ წერილით, რომელიც გამოგვიგზავნა თვითონ ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის მოადგილემ, ბატონმა ნოდარ ტურძელაძემ, სადაც მიგვითითებს, რომ აღნიშნულ საკადასტრო რუკაზე საქმის წარმოება არ მიმდინარეობს. არასამთავრობო ორგანიზაციების ბრალდებისთვის ამ დრომდე არ უპასუხიათ თბილისის მერიაში. ერაყის შეერაღებული ძალები ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებისგან დედაქალაქიდან 30 კილომეტრში მდებარე ქალაქ ტიკრიტი სადამ ჰუსეინის მშობლიური ქალაქის გათავისუფლების ოპერაციას განაგრძობენ. 30,000-იანი დაჯგუფება ქალაქს სამი მიმართულებიდან მძიმე ტექნიკისა და არტილერიის გამოყენებით უტევს. სამთავრობო ძალებმა ქალაქის ნაწილი დაიკავეს, თუმცა ცენტრიდან ისლამისტების გაძევება ჯერ ვერ მოხერხდა. ერაყული სარდლობის განცხადებით ტერორისტები ქალაქში პარტიზანულ ტაქტიკას მიმართავენ და სნაიპერებსა და ჩადებულ ნაღმებს იყენებენ, რის გამოც ოპერაციას დაგეგმილზე მეტი დრო დასჭირდება. ქალაქი ტიკრიტი ისლამისტებმა გასული წლის ზაფხულში დაიკავეს. ისინი ერაყის ტერიტორიის დიდ ნაწილს, მათ შორის სიდიდით მეორე ქალაქ მოსულს აკონტროლებენ. ამით დღევანდელი ფოკუსი დასრულებულია. ჩვენ ხვალდაგებრუნდებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.